რამდენიმე მუნიციპალიტეტში საბიუჯეტო ცვლილებები აქტიურად ხორციელდება, მიუხედავად იმისა, რომ საარჩევნო კოდექსით ბიუჯეტში ცვლილებების შეტანა მხოლოდ 9 აგვისტოდან იკრძალება. მანამდე განხორციელებული ცვლილებებით ახალი პროექტები ისეა დაგეგმილი, რომ მათი ამოქმედება წინა საარჩევნო კამპანიის პერიოდს ემთხვევა. ნათქვამია, სამართლიანი არჩევნების წინა საარჩევნო პერიოდის მონიტორინგის მეორე შუალედურ ანგარიში. მიხეილ ბენიძე განმარტავს, რომ ფაქტი საარჩევნო კოდექსის დარღვევად არ მიიჩნევა, თუმცა ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების საფრთხეს ქმნის. პოლიტიკური ნიშნით ზეწოლა მუქარის 4, ფიზიკური დაპირისპირების 2, ამომრჩევლის სავარაუდო მოსყიდვის 3, არაუფლებამოსილი პირის მიერ აგიტაციაში მონაწილეობის 4, ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების 8, წინა საარჩევნო კამპანიისთვის ხელის შეშლის 4, სიძულვილის ცენის გამოყენების 4, ადგილობრივი თვითმმართველობის მიერ სოციალური პროექტებისთვის ბიუჯეტის ცვლილებების 7, საარჩევნო კომისიის წევრების გადაცდომის 3 ფაქტი. ეს კი ის ძირითადი დარღვევებია, რომელიც არასამთავრობო სექტორის დამკვირვებლებმა გამოავლინეს. მონიტორინგი 17 ივლისიდან 8 აგვისტომდე პერიოდს მოიცავს. რა შეეხება კონკრეტულად ადგილობრივ თვითმმართველობებს, შეგვიძლია ამით დავიწყოთ. აქ იკვეთება გარკვეულწილად წინა საარჩევნო სწორედ საბიუჯეტო ფინანსური რესურსის მობილიზების ფაქტები. კონკრეტულად რომ არ ჩამოყვეთ, ვიტყვით, რომ ოზურგეთის მუნიციპალიტეტში, შუახევში, ზუგდიდში, ახალციხეში, ხულოში, ქუთაისში არის ასეთი ფაქტები, როდესაც საბიუჯეტო ცვლილებები ხდება ან გარკვეული პროგრამების დაფინანსების გაზრდა ხდება სწორედ ამ საანგარიშო პერიოდში. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არ წარმოადგენს კანონით განსაზღვრულ აკრძალვას ამ საანგარიშო პერიოდში, ანუ 9 აგვისტომდე, თუმცა მაინც იკვეთება ის, რომ ამ ცვლილებებით შესაძლებელი არის ხდებოდეს გარკვეული თანხების მობილიზება იმისათვის, რომ სწორედ საარჩევნო მიზნებით მოხდეს გარკვეული პროექტების დაფინანსება.